დავით ზურაბიშვილი განათლების მინისტრის მოადგილის პოსტიდან გათავისუფლებულია. გადაწყვეტილება მინისტრმა უკვე მიიღო. თამარ სანიკიძე მამის შესახებ დღეს მთავრობის ხდომაზე განაცხადა. თუმცა განათლების მინისტრის თქმით, ზურაბიშვილის პოლიტიკური გამოცდილების გათვალისწინებით ის ყოფილ მოადგილეს მრჩევლის თანამდებობაში სთავაზებს. რა თქმა უნდა, ბატონი დავითის გადასაწყვეტია მიიღებს ამ წინადადებას თუ არა. მე ვთვლი რომ მისი პოლიტიკური გამოცდილების გამოყენება მრჩევლის სტატუსით ბევრად უფრო კარგად შეიძლება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის უკვე ყოფილი მოადგილე დავით ზურაბიშვილი არიღებს თამარ სანიკიძის შეთავაზებას და მინისტრის მრჩევლის პოსტზე უარს ამბობს. ის ასევე არ ეთანხმება მინისტრის მოადგილეობიდან მის გათავისუფლებას და იმასაც ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება გიორგი მარგველაშვილისგან მოდის. მას შემდეგ, როდესაც გათავისუფლებენ მინისტრის მოადგილეობიდან, იმავე უწყებაში მრჩევლად დარჩენა, ცოტა არის არასერიოზული წინადადება, იმიტომ რომ ხა თუ კარგად მუშაობდი და ჩემი ჩვევები გასათვალისწინებელია და ჩემი გამოცდილება გასათვალისწინებელია, მაშინ რატო ვარ ცუდი მოადგილე და რატო გათავისუფლებენ და თუ არ ვარგივარ მოადგილეთ, რატო ვივარგი ფრჩევლად. ასეთი გადაწყვეტილება ბუნებრივია, იქნებ ნებისმიერ შემთხვევაში ობიექტურად, მიუხედავად იმისა წინასწარ ვის რა ჯანაფიქრი აქვს დარტყმა რესპუბლიკურ პარტიაზე. რა ეს რა თქმა უნდა მოდის ძველი მინისტრიდან. ახალი მინისტრის ბუნებრივია დაეთანხმა მას. ბუნებრივია მე ვიცი ეს დაახლოებით რაში წასაქმე ვაგჩები. ჩამოყალიბებული შეხედულები, მაგრამ მე არ ვაპირებ ხე ჭორაობას და რაღაცას. თქვან რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება? შემოთავაზება ან თქვენის გამორიცხვა? არა, აბსოლუტურად და თქვა უნდა ეს ცოტა შეურაცხყოფელიც კი არის. დავით ზურაბიშვილის ამ განცხადებას მოგვიანებით შეფასებები მოჰყვა პრემიერისა და განათლების ყოფილი და ამჟამინდელი მინისტრებისგან. თამარ სანიკიძის თქმით, მას მოადგილედ განათლების სფეროს სპეციალისტი სჭირდება. დავით ზურაბიშვილი კი მრჩევლად წარმოუდგენია. რაც შეეხება გიორგი მარგველაშვილს, ის ამბობს, რომ მის შემცვლელს აქვს უნარი საჭირო საკადრო გადაწყვეტილებები მიიღოს. პრემიერ-მინისტრმა კი თამარ სანიკიძესთან შეხვედრა გაიხსენა და განაცხადა, რომ განათლების მინისტრმა მოადგილეების შერჩევასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება დამოუკიდებლად მიიღო. არავითარი კავშირი არ აქვს ამას რესპუბლიკურ პარტიასთან. თუ ის ეს ამას წარმოიდგეს, ეს მისი ნებაა, მაგრამ მე მგონი მხოლოდ მისი პირადი აზრია და არაფერი არ აქვს საქმე ამას ობიექტურობასთან. მინისტრს აქვს უფლება და უნდა გაითვალისწინონ და უნდა გაიგონ და გაგებით უნდა მოეკიდნონ და თუ ამას ვერ ახერხებენ, ეს მხოლოდ მათი პირადი პრობლემაა. მე მინისტრთან მქონდა საუბარი ახალ მინისტრთან. მან აბსოლუტურად კორექტულად გამსაპასუხა, რომ იქნებ იმეცა საშუალება თვითონ ჩამოეყალიბებინა საკუთარი გუნდი. რაზეც მე ესე ვთქვა, ცოტა შევყომდი, არ ველოდი ესეც და კიდევ ერთიც და ჩავატარე, ვეცადე იქნებ ერთი მინისტრის მოადგილე მაინც. რაზეც მან გაიმეორა თავის თხოვნა, რომ ხომ არ იქნებოდა უკეთესი თვითონ შეერჩია და წარმოედგინა ჩემთვის. ეს ნორმალური პრაქტიკაა, რაზეც მე მესამეთ აღარ გავაკეთე რეაქცია და ეს იყო ნორმალური. გაუგებარია ზურაბიშვილმა, თუ ესეთი რეაქცია გააკეთა, ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია. ესე იგი ამ ქალბატონმა აბსოლუტურად სწორი არჩევანი გააკეთა. თუ ზურაბიშვილის რეაქცია იყო ესეთი მკვეთრი, ესე იგი მინისტრი ყოფილა ძალიან ჭკვიანი და ძალიან სწორი არჩევანი გაუკეთებია და მე ამას ხარს ვჭერ აბსოლუტურად. რასაც ქვია მოადგილე, კონცენტრება მინდა რომ გაკეთდეს განათლების სპეციფიკაზე და ეს იყოს განათლების სპეციალისტი. ხოლო ის უპირატესობები, რომელიც ბატონ დავითს აქვს, ძალიან კარგად შეიძლება ამის გამოყენება მრჩევლის ამბლოაში. მე ვფიქრობ, რომ ის წინადადება, რომელსაც ვთავაზობ, ბევრად უფრო მომგებიანი იქნება განათლების სამინისტროსთვის, მისთვის და ჩემთვისაც. მე ვფიქრობ, რომ მოქმედი მინისტრი, ქალბატონი თამარი, არის უაღრესად კვალიფიციური ადამიანი და მას გააჩნია უანარი და მე ვფიქრობ ვალდებულებაც, რომ დააკომპლექტოს თავისი სამინისტრო. კიდევ ერთხელ მე არა ვარ განათლებისა და მეცნიერების მინისტრი. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი არის ქალბატონი თამარ სანიკიძე. რა პრეზეზიები? არ ვიცი, მე არ მომისმენია ეს განცხადება. მე ყოველ შემთხვევაში ესეთი განცხადება არ მომისმენია. მე გასეთი განცხადება არ მომისმენია. დავით ზურაბიშვილი პრემიერის ბრძანებით თანამდებობიდან რამდენიმე დღის წინ გათავისუფლდა, მას შემდეგ რაც პოსტი გიორგი მარგველაშვილმა დატოვა. შესაბამისად თანამდებობიდან მარგველაშვილის ყველა მოადგილე გათავისუფლდა. მოგვიანებით ივანიშვილის ბრძანებით მინისტრის პოზიცია ყოფილმა პირველმა მოადგილემ თამარ სანიკიძემ დაიკავა. ამ დროისათვის განათლების მინისტრს მხოლოდ ერთი პირველი მოადგილე, ქეთევან ნატრიაშვილი ჰყავს. ამჟამად უცნობია შეინარჩუნებს თუ არა კვლავ მინისტრის მოადგილის პოზიციას ალუდა გოგლიჩიძე. სანიკიძემ დღეს განაცხადა, რომ მას 4 მოადგილე ეყოლება, თუმცა მათი ვინაობა არ დაუკონკრეტებია.